ბორჯომის პირველმა ჩამომსხმელმა ქარხანამ საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს უმასპინძლა. ვიზიტი ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს ორგანიზებით შედგა. Სტუმრებს მასპინძლობა კომპანია IDS ბორჯომის საქართველოს გენერალური დირექტორის პირველმა მოადგილემ გაუწია. Მინდა მივესალმოთ ჩვენ დღევანდელ სტუმრებს საქართველოს ევროკავშირის ბიზნეს საბჭოს ეგიდით მოხდა მათი ჩამოყვანა. ესენი არიან საქართველოს დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები. Რომელსაც დღეს დავათვალიერებინეთ ჩვენი სიამაყე, საქართველოს სავიზიტო ბარათი, ბორჯომის წარმოება და ვაჩვენეთ ქარხანა ნომერი 1, სადაც დღეს ვაწარმოებთ ჩვენ ბრენდს, ჩვენ საამაყო ბრენდს და მინდა გითხრათ, რომ ქარხანა აღჭურვილი არის თანამედროვე დანადგარებით და აკმაყოფილებს ყველა საერთაშორისო მოთხოვნებს და მე დარწმუნებული ვარ, რომ თითოეული მათგანი დარწმუნდა დღეს, თუ რა შესაძლებლობები აქვს დღეს ქარხანას და რა მომავალი აქვს, ასე ვთქვათ, აი ამ ჩვენთვის საამაყო ბრენდის წარმოებაში. ვიზიტის მიზანი სწორედ საამაყო ბრენდის წარმოების პროცესის გაცნობა, პირველი ჩამომსხმელი ქარხნის დათვალიერება და დაგეგმილი პროექტების შესახებ დიპლომატებისთვის ინფორმაციის მიწოდება იყო. მოხარულები ვართ, რომ ჩვენი წვლილი შევიტანეთ ქართული ინდუსტრიის განვითარებაში. გაკვირებული ვარ აქ არსებული ტექნიკით, სისუფთავით და კომპანიის პროდუქტიულობით. ეს არის მაგალითი იმისა, რომ ბრენდი აწარმოებს კარგ პროდუქტს. მე გისურვებთ უფრო ბევრ ინვესტიციას თქვენს ქვეყანაში. ჩვენ დღეს სწორედ ამიტომ ვართ აქ. ბიზნეს საბჭო მისწევ კომპანიებში ანალოგიური სახის ვიზიტებს რეგულარულად ახორციელებს. მისი მიზანი კომპანიის აქტივობების შესახებ დიპლომატიური ქსელის მეშვეობით ინფორმაციის გავრცელებაა. Thank you.